Sağlamışı da bilsa, çemez ülpasım sınırlı da mağurab olum. Uka şeçve olum, kamoçdi olum, dağvetsi olum, kamoçdi olum, konsülümü sevreb olum. Kutu bir tetmanız, otuşabatıya, isev çemit xovna aris, uçuleliyim, miyatovet kola peri biçilo dağlile bihart, miyatovet kola sakme, da moguekmaret. Moguekmarot ertmanız. Rogor çegvizliya, rita çegvizliya, da Çöni gazaketebeli, çöni gazamargli, çöni gavaketut. Oluşen koşu veça dotru ez gavaketut. Boğu garebel sakitkebs, anda problematur sakitkebs, radalebs. Gazaçkot ez gzebiz ziyebats, tabi seburat imazgiya damokedebuli, roguri simtravit gaz esatu iz sakitki da, ay batonu morigi iz sakitki, romasa çemok tavazebt, isev sosyaluri tematikidan, isev dazereli kanonebit, dauzereli kanonebit, moralit, etikit, deontologit, asaktan damokidebulebit, vina vart, ra vart, martoni vart, tu sazogadoebis tsevrebi ertmanetze patronobis survilit anda mogzalebuli meureobis survilit vart chemosilni. Ra gvchirs, gvchirs ki da ghirs amaze kuratgebis gamakhveba tu ara. Iknebda zedmeti mogdis. Amisadvis chven ghiani vart da tken zustat imitomats მოგმართავს ასე თავისუფლად რომ თქვენი რჩევების მეოხებით ჩვენ ბევრი რამე შევცვალეთ, რაღაცები შევუყავით, რაღაცებზე უარი ვთქვით, რაღაცები შევარბილეთ. მაგრამ კიდევ ერთხელ იმიტომ არის უფროსი და უმცროსი თაობის ურთიერთობა ძალიან ლამაზი, მუდმივად დახვეწადი, მუდმივად ურთიერთგამამდიდრებელი, რომ აი ეს პრობლემები რომლებიც ჩვენ ხვდება, ეს უნდა გავაზიაროთ, მისაღები უნდა გავხადოთ და გამოსავლის ძიებაც უნდა დავსახოთ მიზნად. Sadece mi vakcet? Çok argi ikneba, tu adam meure muamdevno tauba, işini tavise rakursi çeke davet, muamzade ben aseve elixirs, tavise burat, samkurnat samlo saçıle bazda, prensibi de nara avnora, işe bu da uburnu be sazı gödeye baz. Meminda studis, konsülüm işe öyle bir çalma git günü, tromasat, didi pati bir tüp krobi, madduba minda utkamat, motobis mi gebisatuz, am konsülüm işi munatıle bisatuz, და ასე წესია რომ მე ყოველთვის წინაპლანზე ამა ასული გამომყავს და ეხლა სარგებლო შემთხვევით ლამაზი ასულის წარდგინებით რომელიც ამ ჩვენი კარგი საბუდარის მკვიდრია მიყავს შესანიშნავი განაცემათა სერიალები და ამან რაც თავარია ყველაფრი ჩემკული ასულია თამთა ასათიანი თამთა დიდი მადლობა მინდა წარმოგიდგინო თქვენთვის ყოველთვის საყვარელი ადამიანი თქვენი ოჯახის წევრი მოდი ესე ჩავთვლი იმიტომ რომ ამ ადამიანზე ნამდვილად შემიძლია ვთქვა რომ მას უფროს თაობასთან საშუალო თაობასთან და უმცროს თაობასთან აქვს აბსოლუტურად ადვილად მისასვლელი კომუნიკაცია თვითონ თავის შინაარსით ცხოვრების წესით გამოვლილი ნაღვაწით შექმნილი სახეებით და აწი კიდე შესაქმნელი და გარდა ამისა იმ რუდუნებით მოპყრობისათვის, რითაც ის ეპყრობა მომავალ თაობას და განსაკუთრებულ პრობლემულ სუსტურ გოლებში. გოგა პიპინაშვილი. გოგა, დიდი მადლობა მინდა გითხრა. მადლობა მოწვევისთვის. მობრძანებისთვის და ამ კონსულში მონაწილეობისთვის. ერეკლე ბათურაშვილი მინდა წარმოგიდგინოთ. ეხლა განაცემის დაწყებამდე რაღაცებს მსჯელობდით, იმიტომ რომ მას თავის ცხოვრების მანძილზე უკვე შექმნილი აქვს დასამახსოვრებელი ნაღვაწი ნამუშევარი, ბევრი ნამუშევარი და არ ჩერდება და ეს ძალიან კარგია, მან რაღაცა ისეთი გულისკივილი თქვა, დაკარგული თაობის წარმომადგენელი, არავითარ შემთხვევაში ეს ის თაობაა, რომელსაც დაკარგვას შეიძლება უპირებდნენ, მაგრამ თქვენი თაობა ისე თავის არ დაკარგავს ნიჭი, თავის ზას არ დაკარგავს სიკეთე თავის ზას და ზუსტად ამისათვის რომ მიიკვლევ და ეს ძალუმად მოცემული უფლისაგან ნიჭი ისევ ხმარდება საზოგადოებას, უბრუნდება კეთილად, ამისათვის დიდი მადლობა გინდაგეთ. მადლობა. ჩვენი ფორმატი ასეთია. ჩვენ ნახულობთ სიუჟეტს, რომელსაც ჩვენთან ერთად ნახულობს ჩვენი მაყურებელი და შემდეგ ამ სიუჟეტის მოგზალებულ განხილვას ვიწყებთ. ხშირად მითქავს, რომ ჩვენ დაგვიჭრია რაღაცა კარკვეული ვიწრო თემით და მეორე გაგვიშლია ეს თემა და სადღაც სხვა მიმართულებითაც წავსულვართ, იტევს ეს ფორმატი, იმიტომ კონსულიუმი ისეთი თემაა, რომელიც თავს უყურის ბევრ რამეს და შემდეგ იქიდან ჩხილებს გარეთ გამოგვაქვს საერთო, ჩხილებში ტოვებთ მოუგვარებელ პრობლემას, გადავაბარებ ჩვენ სვენელ მაყურებელს, ისინი მეორე ამას ამუშავებენ, გვიბრუნებენ SMS-ების სახით, წინადადებების, სატელეფონო საუბრების, ინტერნეტ სივრცეში, Facebook-ზე და ჩვენ ამით იმდიდრდებით. Da ertmanets vavset amiti.
ეხლა მე თქვენ გაჩვენებთ სიუჟეტს და ეს სიუჟეტი მერე განვითარდება. უკასრავს, არჯობთ. კენტი მინდა 8 ნომერი. არ გააქვთ? ორადო? რა თქმა უნდა. მართლა? არა, რა თქმა უნდა დაგაჯარიო. Başka şey ne çen sarmıyor. Böyle an şeyleba. Mere me damacarı. Karşı kalıtan onu da damacarı. Ha diye havuçlebo. Ay. Şey yapıyorum. Diye havuçlu. Art na khondis madlobo. Kent eminde arvana meri. Rato. 16 წლის ხარ ძალიან ხარ რა. Კარგიც რა ძალიან. Როგორ? იქ დგას ბიჭოს ჩემ ვერ მოდის. რაღაცაზე ლაპარაკობს. არ ვარ. არ ხო და იმას უნდა მიუტანო. მერე ვიცი შენ უნდა. აი აქ არის. ვერ მოცე ბედა. კარგი ძალიან. კენტი მინდა 8 ნომერი. მადლობა. Taksan kızmış falan. Ay ben nasıl sana sapanıyım. Kadar asasın. Çiğ oyunu yaptım. Eğer o zaman bu çok güzel bir tip kız. Çürük bir tip kız da. Her şey böyle. Çarın. Ay böyle böyle böyle. Ay git sana zalim. Ay git sana zalim. Ay git sana zalim. Ay git sana zalim. Kamarcığım, çok asrağız. Nurcu X style miydi? Kimden bakıyorsun? Ben. Ay, biz de çemiz. Hasta değilim. Var. Anu sıkı kavur çeyro da ismi uydus roy gider çem nasıl at? Ah kar gitmiş. Tam tam. Eha ama me şentan mekreba aseti pilda pilişe gitmiş. Şentüt onu tabi. Aram me şentan arvar mı tabeli? Tümta gamisi ince o sigaretti. Mangre marasro sesti tabeli arvo piyver da ime dimoksa marasro sarvi knebi. Ret çeke bam si ujet sanam uşağıt kada uydu da ime zarat çiğure fşikte boda da samsu xara da fiksir da pakatiram ram deni me başlı problemi tümista sigaretti zogadat. Is problema minda zamotsiot sin ro zalyan ikloa sakma ro tsa adamiani iqeb sigaretis motsos randomime dghis cin me dghis saubrov zustad am temaze chem sadarbazoshi tsavaqdi skaus fakt sadats me 7 me 8 klaseli bavshvebi da akhlobit 5-6 bavshvi idga da ezoda sigaretis da rotsa shevedi sadarbazoshi zalyan ise sheishmushnen zogma gadaagdo zogma damala magram fakti iqo juti realurat mati itsian rom es ari zalyan tsudi rom es ძალიან სულად აისახება მე ჯანმრთელობაზე, თუმცა რაღაცა ჟინი აქვს, რაღაცა ინტერესი აქვს, რომ ესე პასტარა ასაკში დაიწყო მოწევრაც მე ალბათ ძალიან ცუდ შედეგებამდე მიგვიყვანს სამწუხაროდ, თუმცა ალბათ გარემო ფაქტორებიც მეტყველებს სულად ამ ყველაფერზე, ქუჩაში, ოჯახში, საზოგადოების თავშეყრის ადგილებში, ყველგან ბავშვებიც მოზარდები საწყდებიან იმას, რომ უყურებენ და არის უმეტესობა სამწუხაროდ აღიაროთ თბილისშიც და ჩვენს ქვეყანაშიც წაველი, სადაც არ უნდა შეხვიდე, ყველგან ნახავთ და აქედან გამომდინარე ალბათ უჩნდებათ ბავშვებს ეს ინტერესი, ზოგს რაღაცა გონია რომ უკვე ამით დიდად წარმოაჩენს თავს, ზოგი რაღაცა ძალაუფლებას იგრძნობს, თუ არ ვიცი რა, მაგრამ ფაქტია რომ ძალიან პატარა ასაკში ბავშვებმა დაიწყეს ეს ძალიან ცუდი ჩვევა. დიდი მადლობა ძვირფასო. ეხლა გოგა, რა მინდა გითხო? აი უყურე ერთი მხარეს რო შეხედო კაც, მე ხა მე ამ თუთას როგორც ექიმი ვიტყვი.
ხშირად მითქავს პაციენტებისთვის, საჯაროდ ტელევიზიით ხშირად ვამბობ ამას, რადიოთ ხშირად ვამბობ. Სასწორის ორი პინა. Მატერიალური რესურსი ადამიანმა უნდა დახარჯოს, ინტელექტუალური რესურსი, გენეტიკა, ყველაფერი ორი პინა. Ერთ პინაზე დევს სიცოცხლის ხანგრძლივობა, ცხოვრების ჯანსაღი წესი, უფროსთაობის პატივისცემა, სწრაფვა, ზეაღმატებული სწრაფვა შენი განვითარების როკმისათვის. მეორე მხარეს დევს შენი რესურსის გამოფიტვის ხარჯზე, შენი რესურსის გამოფიტვა, აი უკმა დახარჯული დრო, საწამლავის ყიდვა, ანუ სიკვდილის ყიდვა. ის ხო ყიდულობ, ხო არავინ არ გაჩუქებს. ყიდულობ სიკვდილს. მე დედას არ უნდა, მამას არ უნდა, ბებიას არ უნდა, ბაბოს, მასებას არ უნდა, მეზობელს არავის არ უნდა, რომ ბავშვმა მოწიოს. აგერ ტელეგადაცემები უამრავი, შეგონება, დეონტოლოგია, მაგალითები, წარწერას კლავს, ნიკოტინი. Რა ხდება? შე როგორც, აი, ტკივილში და სიჯანსაღეში მებრძოლ ადამიანი. მე ერთი რამ მინდა გითხრათ, რომ ეს ყველაფერი საკუთარ თავზე მივიღე, იმიტომ რომ მე ესეთი აქტიური მწეველი ვარ რა, შესაბამისად ძალიან დათრგუნულათაც უგრძნობ თავს და სინამართლე გითხრათ, არ ვფიქრობ ისე, რომ მე ფსიქოლოგიური, ასე ვთქვათ, პრობლემები არ მაქვს პირიქით. ალბათ ძალიან რთული პრობლემების წინ მდგევარ, იმიტომ რომ ვეწევი უსაზღვროდ ბევრს და მე თვითონ არ შეამუნებს და მაინც ამას ვაგრძელებ და ვერანაირი საშუალებით გადავედი ელექტროსიგარეტზე, ასე სიგარეტზე, ისე სიგარეტზე, ვერაფერმა ვერ მიშველა. მაგრამ ახლა როგორც იცით, რომ მე ბავშვებთან მუშაობ, მაქვს მათთან ურთიერთობა და ასე შემდეგ, იქ რა თქმა უნდა ვიჩენ მეც ხაც პედაგოგიურ თემებს, ეს არ შეიძლება და ასე შემდეგ. Თუმცა მე მინდა თამთას დავეთანხმო ერთ რამაში, რომ ასაკი ნამდვილად შემცირდა პატარების. მე მახსოვს დაახლოებით 7-8 წლის წინ თაობა, რომელიც იყო ჩემთან მოსული. 1-2 ბავშვი აღმოვაჩინე ჩემთან ჯგუფში და სრულიად შემთხვევით აღმოვაჩინე, ძალიან დაბნეული იყო და მივხვდი, რომ რაღაც ქონდა ესეთი ჩადენილი და ნახე ჯიბებს მე იმას ვერ ამოუტრიალებ და ხელს ვერ გადაუგრიხავ, ხო? დავსვი და კაცურად ვილაპარაკე და მითხრა, რომ მე ვიყავი უნივერსიტეტში, თურმე 3 კვარტალის იქით წასულა, გაყვა რამოდენიმე მეგობარი, რომ იქ მოეწია ჩუმად ამას სიგარეტი, ისინი უცდიდნენ გოგამ არ შეამჩნიოს, ვინმე პედაგოგმა არ დაინახოს და ასე შემდეგ. და გზად უკან წამოვიდნენ, შევიდნენ გუდვილში, იყიდეს რაღაც მიხაკი, საღეჭირეზე რაღაცა და აი ესე მოვიდნენ აფორიაქებულები და მაინც შევამჩნიე. ახლა არის ჩემთან ბევრი ჯგუფი მოსული. Da dgeba pirdapir da gaval ra moqsel tu sheizleba. Sho, es kho, asagebia saitsavi da saubari. Anu, kho, anu da randomjerme me shevepete ro pirdapir saxeshi shemomabula da ise damala sigareti ro araferi mistvis amas mishnoloba arak. Aset chemtkhovashi me davinakhe es shemnishne mekneba amaze reaktsia tu ara. Ekha rodesats dedam da mamam itsis amis shesakheb da ამაზე არ აქვს მათი შეიძლება აქვს და ჩვენ არ ვიცით ამ შესახებ. ყოველ შემთხვევაში ხა პედაგოგმა ჯოხები უქნიოს და ცხვირიპის დაგალეცავ, ეს არანაირად არ გამოსდარც. ეს სიუჟეტი ახლა ჩემთვის პირდაპირ გეტყვით, რომ ბევრი არაფრის მომცემი არ არის. მიდგომა იმის მიმართ, რომ არ უნდა გაიყიდოს მოზარდზე პატარაზე სიგარეტი და ასე შემდეგ, რაღაც სისტემურ ცვლას უფრო ითხოვს, ვიდრე აი ეს პიროვნულად დავკონკრეტდე, ვიღაცამ მიყიდა, ვიღაცამ არ მიყიდა. ის აკრძალული ხილივით თუ მას უნდა მაინც იპოვის, ძმაკაც გამოართმევს, ქუჩაში გამოართმევს და ასე შემდეგ. ანუ ეს არაფრით არ ზოგავს ბავშვს, მიყიდი ამას თუ არა, თუმცა ეს ძალიან ცუდ ტონად ითვლება. ჩემი აზრი ასეთია, რომ ჩვენ უნდა ავხსნათ არა ის სამედიცინო ენაზე, რა რთულ მდგომარეობაში შეიძლება ჩაიგდოს ფილტვი, ღვიძლი და ასე შემდეგ და მისი გნებავთ ტვინი და საერთოდ სხეული მდგომარეობა, რა ვიცი. არამედ ტონი უნდა მოძებნოს და შესაბამისად ავხსნათ, რომ ეს არ არის სწორი ტონი. აი, ბოდიში ვიხდი მე ცოტა გამაგდებ. არა, რადიო ლაპარაკი, ჩვენ ამას ვიტყვი რა, რომ
როდესაც ნუ ჩემ სტუდიაში მაგალითად ასეთი წესი მაქვს, რომ გოგონებს აქვთ თავისი მოვალეობები, ვაჟებს თავისი მოვალეობები. კერძოდ, რაღაცა ძიმე გადატანა, დეკორაციის გაკეთება, ეს მხოლოდ ბიჭების საქმეა და ნუ ფჩხილებში ირჟება ის გოგონა, რომელიც აი ამას თვითონ გააკეთებს. ასევე ირჟება ის ბიჭი, რომელიც დგას და უყურებს გოგონა როგორ აკეთებს ამას. მაგრამ ასევე ირჟება ის გოგონა, თუ ბიჭმა გადაიტანა და ის სუფთა არ იქნა და გაწმენდილი არ იქნა ასე შემდეგ. ანუ თავიდანვე მე ვცდილობ ძალიან პატარა ასაკიდან მათი ურთიერთობა იყოს ძალიან დაალაგებული. მაგრამ ურთიერთობა არის ასეთი, აი შეყვარებული წყვილია ჩემთან ჯგუფში, ვთქვათ. და პედაგოგი როგორც წესი ამას ამჩნევს, ხო? და თუ ის კარგი წყვილია და კარგად დანახული წყვილია, ხანდახან არის რაღაცა ოდნავ იუმორში თუ ესე მინიშნება რაღაცა, ხო? გასახარელია ძალიან, როდესაც აი ესეთი ხალას რაღაცას ეხება, მაგრამ უცებ აღმოაჩინე ერეკლე ესეთი რამე. შედეგენერატო, შედამპალო, შეესეთ, აი ესეთი სიტყვები მესმის გოგონას და ბიჭს შორის. სლენგი, ქუჩური, ძალიან ჭუჭყიანი, ძალიან ცუდი. შენ თვითონ როგ ცხენია, ხო? გადა ვიცი რომ უყვარს და გადავირიე მეხარო სალში ხო უნდა გააცილო. ანუ სიგარეტი ეს კიდე უკვე აი როგორ გითხრათ, ეს არის ბოლო თემა, რომელსაც ჩვენ შეიძლება კიდევ ხელი მოუკიდოთ ძალიან, იმიტომ რომ ეს ჯანმრთელობაზე მოქმედებს. არი ფიქრობ ლადო რომ ეს არ მოქმედებს ჯანმრთელობაზე. კი. ახსოვს გენიალური რეჟისორების ნამუშევრები და იმაზე გავიზარდე და ძალიან ბევრს გიტოვებდა რეჟისორი შენ საფიქროს. ანუ ამას დაღეჭილი ფორმით არ გაძლევდა. ანუ აუცილებლად შეხულის გაშიშვლება არ იყო საჭირო. აუცილებლად ცუდი გინება არ იყო საჭირო. აუცილებლად რაღაცა პაპირში შემოვლება და აი უხიაგი და ზუსტად იმ კლასიკური ფორმით ვერის გამოყოფა და ნატურალიზა არ იყო ნატურალიზმი. ესა და აი ხა იმაში რომ ჩვენ რაღაცას აქედან ვცდილობთ ძალიან ისეთი აი რბილი მინიშნებებით არ გვინდა ვიღაცა კუთხეში მივასწიოთ, აი ჯოხი უქნიოთ, აი რაღაცა ეს არ გვინდა, მაგრამ აი ყველაზე დიდი ზემოქმედების წყარო მაინც სამაგალითო ადამიანთა სცენაზე ნამოღვაწარია ეკრანზე მით უმეტეს და მას მედია ხო სასწაული თემა ტელევიზია მქონ საერთოდ დაიბრო ადამიანის გონება თავიდან ბოლომდე. შენ როგორ ფიქრობ ჩვენ აი სამკურნალწამლო საშუალებაში პრიცი დაგროვილი რომელ ეთერში ან როგორი ფორმით შემოვიყვანოთ საზოგადოებაში ახალგაზრდა თაობის ასაცრელად დავიზღვიოთ თავი საიდან უფრო ნაკლებ წინამდებობას შევხვდებით ამ სამკურნალო საშუალწამლის შეყვანის დროს. შე როგორ ფიქრობ? ლადო, რა შეიძლება ეს საქმე ხა მე რაღაცა მორალისტად ვერ გამოვდგები და ან მე საერთოდ ჩემი ცხოვრებიდან თუ ლიტერატურული ვთქვათ რაღაცა ნაწარმოების რომელიმე პიროვნების ცნობილი ან კინო რასაც თქვენ ძანებთ თეატრიდან კი ბატონო ცხოვრებიდან საერთოდ უყურებს ცხოვრებას და ზენი კაცის ნათქვამისა არ იყოს ხან ჯნომარე მდგომარეობაში ვარ აქტიურ ფაზაში გადავდივარ მაშინ როდესაც ითხოვს ამას ის ზუსტად კონკრეტული მდგომარეობა ამიტომ მოდი მე ხა ჭკუის სწავლებას არავის არ დაუწყებ რომ პატარა მაგალითს მოყვები სიგარეტის მოწევის რა გითხრა და мама ჩემი ცხონებული მეუნებოდა მე 13 წლის წამ დავიწყე მოწევა აი ამ ბავშვის ხელა რატომ მეუთხარი მამამისი იმიტომ რომ მოუმივიდა წერილიო ომში რომ мама რაიყოფა რა მისი მანო ბაბუაჩემ და უმალავდა ბედას და სიმწარე მოდი ეს ერთი მაგალითია ხო სიმწრისგან იმდენი მომიწევია და იმდენი გამიკეთებია და იმდენი გადამიკოტრიალებია აქა რომ ღმერთმა იცის ამიტომ ვიზახი რომ არ გამოდგები მორალისტად მაგრამ ყველა თავის თავში ჩავეხედოთ და მოდი ეს ჭკუის სწავლების რაღაცა მე გოგასი მესმის აბსოლუტურად ეს ადამიანი მოწოდებულია იმისთვის რომ აი გადასარევს საქმეს აკეთებს რა და რასაც უყურებ აი პროსა უბრალოდ მიხარია ამ კაცის გარდა იმისა რომ ჭესი კაცია აი ამ ბავშვების საქმით რა დაკავებული მე ხანდისხან იცი როგორი შეგზნება მაქვს აი მაგალითად თქვენ ძანეთ გენაშვალი რომ გოგონათა ბიჭი რაღაც მე ასე კიბებზე ჩამოვდივდი ორი გოგო ალბათ 14
13 წლის. Არც მომრიდებიან, ეწეოდნენ რა. სეკრეტელზე არც არც მომრიდებიან, იცი რა. მე მიხსენ რომ მე უნდა მოვრიდებოდი ეთყობა რა. მოვერიდე კიდე ეს ეს მის რაღაცა კულტურის ამბავია რომ არ იგზნონ ამათმა უხერხულა თავი. ნუ მოწიონე ხამში თორშხარ მივიდოდე, ხელებში ტყმას ვარ დაუწყებდი გოგოებს მით უმეტეს. ესეც არის ხო? მაგრამ ალბათ ცხოვრება მე თვითონ მე ვფიქრობ საიდან უნდა დავიწყოთ იმ თქვენ რასაც ვზამერთ რაღაცა ესეთი მაგისი ესეთი რაღაცა ანაცია არ არსებობს მე მგონი ალბათ დაბადებიდან აი ყველა ოჯახის დედამ მამამ აი იმ შვილში როგორც ახლა პატარა ბავშვები დაყავთ ჩემი ელენიკო შვილიშვილი დაზიარებენ აი ესევე უნდა ზიარება რას ნიშნავს ზიარება არის იმ სისუფთავესთან გარდა იმისა რომ ქრისტეს სისხლდახვის ზიარება არის სიმართლესთან ჭეშმარიტებასთან უნდა ბავშვებიდან ჩაიდოს ეს იცი რა აი საერთოდ მე მომწონს რომ დღემდელი ახალგაზრდობის დამოკიდებულება თქვა ნუ ხა სიგარეტზე აი უფრო მძიმე რაღაც ნარკოტიკებთან და რაღაც არის უკვე მე ხა ჩემი შვილიდან რომ დაცინიან აი ჩვენ დროს რომ რაღაცა მომენტი იყო რაღაცა თავის პიჯაკები არა ეს იყო ეხა ცირცხვილია მოდი იქნება აი აი ეს მეთოდმა უფრო გაჭრას რომ ბავშვებიდან შეგრძნება ქონდეს ბავშვს რომ ეს რაღაცა ეს აგრძალული ხილი კი არ არის რატო ჩვენ წინა ვართ გოლანდიაზე ყრია იქა და არავინ აყიდულობს ჩამსვლელის გარდა ყველაფერი აბსოლუტურად აგზავულ ხის უფრო მოწევს ეს მის 8 ნომერი იქნება თუ 9 ნომერი არა აქვს მნიშვნელობა მე ფიქრობ რომ რაც ჩაიდება წეშმარიტი ქართველი არა ახლა ესე კაცისგან ქალისაგან რასაც დასთეს იმას მოინკრია დიდი მადლობა თავდა მე ხა აი გოგა რაც ბძანა იქ მე ერთი თემა ძალიან მომხვდა გულზე იმით რომ ამას უფროსი თაობის მე არ ვამბობ ღრმად მოხუცებულების თაობის აი ჩემი თაობის უკვე ასაკ შესულები ამას ძალიან მტკივნეულად განვიცდით ორი ვარიანტი ორი გარემო და გამოიყვანა ასფარეს ერთი რომელიც რომ გაეგო ან დედა მამას ან ამგზდელს რომ თამბაქო მოწია ახლა ჯერ ხო ითოდა რომ თვითონ დანაშაულ შადიოდა მორალურ კუთხით ეხა კაცი თავის თავსაბნებს თორე ისე ვინავნებს თავის თავსაბნებს ადამიანს მაგრამ რიდი ქონდა შიში კი არა რიდი ქონდა შიშით ეხლა ახალგაზრდა გარდატეხის პერიოდში ლომს გაღებულ ხაღაზე ჩაუძლებ არა რიდი ქონდა და იქ რაღაც დარიჩინიო თუ რაღაცა საღეჭილეს ინა და მეორე ვარიანტი რომ ეხლა პირდაპირ შეშე რა მოხდა ამ აი შე როგორც პატარა თაობის ჩემი შვილიშვილების თაობის წარმომადგენელს ასე მოგმართა რა მოხდა სითავისუფლის გამოხატულება ესა თუ რაღაცის სისუსტის გამოვლენა არის უფრო არ ვიცი მე თუ მკითხავთ ალბათ სისუსტის ზოგადად ძალიან მეც მტკივნეულად აღვქვა როცა ესე შეიცვალა ახალგაზრდა თაობის დამოკიდებულება არ მხოლოდ ამასთან დაკავშირებით მაგალითად თუნდაც საზოგადოებრივ ტრანსპორტში იქნება ეს მაღაზიაში თუ ასე შემდეგ ძალიან უხეში მიმართვა რომელიც მეც მიუხედავად იმისა რომ შეიძლება ახალგაზრდა თაობის წარმომადგენელი ვარ ძალიან ცუდად მხვდება ყურში და მქონია შემთხვევა რომ მე შემწყვენია იმ ადამიანის ნაცვლად თუნდაც რიგში როდესაც ჩემს წინ გარახანში შესული ქალბატონი და სრულიად ახალ გაზდა მამაკაც ძალიან უხეშად მიუმართავს მისთვის საზოგადოებრივ ტრანსპორტში ადგილის დათმობა უკვე ძალიან გასვეთილი თემა, თუმცა ესეც ძალიან პრობლემატური და ასე შემდეგ. აი ბატონმა გოგამ აღნიშნა, რომ რამდენიმე კვარტალი გაიარა, რომ მოეწია და ვიღაცას არ დაინახა. მე სკოლა მაქვს სახლთან ძალიან ახლოს და ვხედავ რომ სკოლის სეზონშიც 10-11 კლასელი ბავშვები საერთოდ არ ერიდებიან მოწევას, მიუხედავად იმისა, რომ მასწავლებელი გამოვა, შევა, შეიძლება დირექტორმაც ჩამოიაროს და აი ეს მომენტიც აი თუნდაც მასწავლებლებთან, თუნდაც დირექტორთან დამოკიდებულება. ისეთი აღარ არის როგორც აი მე როცა სკოლაში ვსწავლობდი, მაშინაც არისო ესე. ჩვენ ძალიან დიდი რიდი გვქონდა მასწავლებლების, ძალიან დიდი მოკრძალება გვქონდა, დიდი მოწიწება გვქონდა. მე მყავს ოჯახის წევრები, რომ ვინც ახლა სწავლობენ სკოლაში და მათგანაც ვიცი, რომ მასწავლებელთან ურთიერთობაც კი არის ძალიან შეცვლილი. აღარ აქვთ რატომღაც ის რიდი, ის მოკრძალება, ის მოწიწება, რაც იყო წინა პერიოდში. აი მითხა ახლა ჩაგეკითხო, გავაგრძელო. ეს ვისი ბრალია? წინათაობის თუ მომდევნო თაობის. აი სად მოძებ თქვენ როგორ ფიქრობთ? იქნებ ჩვენ ვართ რაღაცა სუსტები, არასწორად დაგხვდით, ან ნებაზე უფრო მეტ თქვენ შვილების თაობა როგორ ფიქრობს ამას? არ ვიცი, ალბათ გარემოებების, ალბათ რაღაც დაკვირვების, კარგი გადმოვალ უფრო თაობასა. გოგა, შენ როგორ ფიქრობ? ხო, საერთოდ მე არ მინდა ახლა ეს აქ მოგაჩვენოს თავი, რომ ყველაფრის მცოდნე ვარ, მაგრამ ჩემი დამოკიდებულება რა თქმა უნდა ბევრი რამის მიმართ გამაჩნია
და საერთოდ ძალიან მინდოდა რომ ხმამაღალი სიტყვა მეთქვა განათლებასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. კულტურა. ხო, ზოგადად, იცი, ერეკლე როგორ არის, ყველაფერი არის ერთმანეთზე გადაჯაჭული და ჩვენ უყურებთ ერთ კონკრეტულ ამბავს. ჩვენ გაცვეთინებ, გახსოვს ჩვენ ასაკზე რო გადმოვიდა ახალადოს ჩაგეჭრებით. ჩვენ რაღაც თითქოს მამებიდან მოგვდიოდა ეს თანდაყოლილი ქონდა რომ მამას ჩვენ პირში არ შევაბოლებდით. რა თქმა უნდა, რაც აცი იქნება ხალი მითუმეტეს როგორ მომედა. ანუ ესე იგი მან რაღაცა დროის მანქანისის წარი რაღაცა ყველაფერიც მოსულა, მაგრამ ბოლოს და ბოლოს ისევ იქ მივდივართ, უისტოკავ რა, აი წინა წყაროა, რასაც ჩადებგეს ეს იმ კულტურაში. მან და არის საქმე, სწორედ მეც მაგის თქმა მინდა და ზუსტად ერთი რამ მინდა ვთქვა, არ მინდა ჩემი ნათქვამი გაჟღერდეს რაღაც პოლიტიკურ ასპექტში და ასე შემდეგ, ანუ ოდნავ მაინც შემეხოს მე პიროვნულად გოგა პეპინაშვილს ოდნავ პოლიტიკური რაიმე თემა, მაგრამ ავიღოთ აი ეს ხმაწვილი, რომელიც ჩვენ ახლა ეკრანზე ვნახეთ და რეფორმა, რომელიც სულ რაღაც 7 წელია თუ 8 წელია განხორციელდა, აი ხ მანდატურის ინსტიტუტი შემოვიდა და ასე შემდეგ. აი გამოვაკლოთ ამ ყმაწვილის ასაკს, სწორედ ის 7-8 წელი და აღმოჩნდება რა, თოთო ბავშვი, რომელმაც პირველად თვალი გაახილა და სკოლაში მივიდა, იქ დახვდა ძია მანდატური, რომელმაც უთხრა: ბიჭუნა, შენ გოგონა თმებს რომ მოგხაჩავს, ჩემთან მოდი და დაიცავი შენი თმა. თუნდაც მასშტაბებელი ყურს რომ აგიწევს და ასე შემდეგ. რეალურად გამოვიდა ისე რომ ავტორიტეტი, გნებავთ პედაგოგი, გნებავთ ის, გნებავთ ეს, გნებავთ უფროსი, გნებავთ უმცროსი, ნელ-ნელა ავტორიტეტის ინსტიტუტი დაინგრა და ავტორიტეტი რა არის? პატივისცემა, ღირსება, დამოკიდებულება უფროსის, ქალბატონის მიმართ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რითიც ჩემი ერი თავიდან ბოლომდე გამორჩეულია, ჩვენ ხო ყველამ ვიცით, უამრავი ქვეყნებია მთელი მსოფლიო მოფენილია არაჩვეულებრივი ხალხით, თუ ესპანეთ იქნებავთ, იტალია და ასე. აი ესეთი გენეტიკური კოდი, როგორც ქართველს აქვს, დამოკიდებულება უფროსის მიმართ, ქალბატონის მიმართ, მოწიწება, მოკრძალება, სათქრება ეს. აი აქ არის ყველაზე დიდი პრობლემა ჩემი გადასახედიდან. თორე სიგარეც მამა ჩემიც თუ ბაბუა ჩემიც ალბათ ჩუმად ეწეოდა. და კიდევ ერთი, მე ვიყავი ძალიან პატარა და ბაბუა ჩემი ეწეოდა ესეთი დიდი კოლოფი იყო რაღაცა სიგარეც და ხო და ეჩხუბებოდნენ რომ აი დაიფიცე შვილიშვილი რომ აღარ მოწევ, დაიფიცე რომ აღარ მოწევ. ნახე ხეიფობდა კაცი და გოგას ფიცავარ არ მოწევო თქვა. და აუ თელმა სუფრა მაიტაცა ეს და ამ სმაში მექანიკურად ხელი გაექცა და ისევ მოუკიდა რა და მე აი ეს პატარა ის მახსოვს რომ აი ხე ხო უნდა მოუკვდე მეთქი უთხარი და ბაბუა ჩემო ჩააქრო სიგარეტი და ისე ჩავიდა სამარაში იმას სიგარეტი არ მოუწევია და მე ვეწეოდი მისი თანდასწრებით. ოღონდ რა თქმა უნდა დიდი პროცესი დამჭირდა. უბრალოდ ეხა აი რჩევის სახით ეხა ჩემო ძმაო როგორ მოგმართოს ხა ისი ჩვენ ვაქვს ამის ურთიერთობა და ჩემო უფროსო ძმაო. რა რჩევა შეიძლება მოგცეთ რა? უბრალოდ ყველა თავის თავისდან უბრალოდ მინდა გითხრათ რომ რა თქმა უნდა ეს სოციალური ფონი ძიმე უნდა გავაჯანსაღოთ იქ. აი ხა იმ დროს სიუჟეტს უყურებდი, მადლობა მაგისთვის რომ გამოჩნდა ეს სიუჟეტები რომ ან სადძინავთ, ან მოხუცები სად არიან, ან ვინ ზრუნავს. სიგარეტს კი რა თავში ორი აგუშო არ იტყავენ, არ გიყვირთხავ ხო? მაგრამ არ მინდა ხან პოლიტიკურ წრეში წავიდე. როცა რასიზავს იმ გაზონს აი კონკრეტულად ამ შემთხვევაში ხა ამბავს არ ეტყობა ხა იმის გაჭირვება რომ უნდა ეს არის რაღაცა ფეხსაყოლილი სკოლის ვიღაცის მეგობარ საყოლილი რაღაცა გატუტუცებული იმას შეიძლება კიდეც მამამ რო წას ყურიც უნდა აუწიოს რომ შილო არაფერი არ არის ისე კარგი გაგებით ვიძახე ამაში კარგი რა უბრალოდ უნდა დაგვიჯერონ ხალხის ხან აი ის ინსტიტუტი რომელიც აღმოსავლეთს კიდე შემორჩა და დღეს ჩავარდნილია სრულიად საქართველოს თურქულ სერიალებში რა მოწოდ გინდა გითხრა ბებია ბაბუა შვილიშვილი ამას უყურებენ ის რაც აღარ არის იქ რაც შეძაზვოლენა ჩვენ ჯერ არც იქით ავართ არც აქით ავართ გესმის და სადავართ ბავშვი ვერ გავერკვიეთ ეხა
ძალიან საინტერესო თემა შემოიტანა ერეკლე, ძალიან საინტერესო თემა შემოიტანა. Შენ აღნიშნე რომ მაშინ უფრო საუბასა და უმცრო საუბა შორის მე გულისხმობ ამძლობის პროცესში, სკოლას გულისხმობ. Იყო რაღაც მე გეუნები, მე გამიზარდე ისეთ პერიოდში, რომ ესეთ ომი ახალმორჩენილზე, მე მაშინ დავიბადე და აი 60-იანი წლების დასაწყისში დაიწყო ჩემი სასკოლო პერიოდი, ხო? ჩემი სკოლის მასშტაბლებლები. Მერხზე გვეჯდებოდნენ გვერდზე. Მე პერიოდულად გეტყოლენ, დღეს გაგვეთო შენ ჩაატრები, შეკ მე-7 კლასია, მე გარდატეხის პერიოდი როც არის. აცხონა მისისული ამიდან გოგიტიძე იყო ასეთი გენიალური კაცი, მე ავტოკატასტროფაში დაიღუპა, ისტორიას გასწავლიდა. ლამაზი, მაღალი კაცი და ისიც კი ნიშანი შენ დაუწელე გეტყოლა. დღეს შენი დღეა. აბა ისტორიას რო გამოდა, ეს თავისუფალი მოპყრობა. ის კიდე მოვიდოდა, ვიცოდა რომ გაჭირება იყო ფეხბურთზე, სტადიონზე ბილეთს ვერ შევნიდი, საშინელება იყო. მოშოდა კლასის ბიჭებს, წაგვიყვანდა ფეხბურთის საყურებლად სტადიონზე და მე ამ ფეხბურთს გავარჩევდი. ლაშქრობა იყო და ბევრი იყო, ხა მე კონკრეტულ შემთხვევაში მოვიყვანე, მაგრამ ძალიან ქალებიც, კაცებიც და ესენი სახლში დაბადების დღეზე მოსულან ჩვენთან კაცს. ჩვენ მისულა ჩვენ მასშტაბებთან დაბადების დღეზე. ეს არ მოხდა უფლებას. რომ შენ მის თანდასწრებით პაპიროს თამბაკო პაპიროს შეიძლება თამბაკო უტრირებ მე ამას ჩემი ასაკიდან გამოყოლეს თამბაკოს ამ და ჩემ დროს ესე იყო ხო სალამი უმცროსის არის ხელის გამოსო და უფროსის ესე განზარდეს რომ დაინახავ უფროს ადამიანს სალამი და როგორ ახარ ხელი იმა უნდა გამოგიჭოდოს მოგიკითხოს ესმის აი ხლა აღარ არის ესე ხო არა მე ესე გავგზავნეს და მე ეს ვერ აი განდაშია სწორედ მარტოც რომ ვზივარ ტელევიზორთან მარტოც და ძალიან არ მომწონს ზოგიერთი რაღაცა ხო მე ღამე უყურებ ხოლმე ბავშვებს უგეძინავ და სულ სიტყვას აი ვიცი რომ ეს რა არისო ბილწი სიტყვა კიდე უფრო დიდი ცოდა ბილწი სიტყვას არ ანუ ავყია სიტყვას არ გამოუშვა მარტო რო ვარ მაშინაც კი იმიტომ ვცდილობ რომ აი ეს რომ სულები მიყურები არ შევწყე იმათთან თქვენ თაობას ზურგშექცევი თუ არ მოუბრუნდეს თავის დედას და მამას და დიდაქტიკას არ გაექცეს სათოფეზე არ დაიმალონ. ჩვენი სიტყვები გაღიზიანებთ, აღიზიანებთ აი მშობლების სიტყვები, რომ ეს არ გააკეთოთ. იქნებ ეს ჯობია სხვანაირად მოიქცეთ. მე პირადად არასდროს არ გავღიზიანებარ. პირიქით, ყოველთვის სიამოვნებით ვიღებ უფროს თაობისგან რჩევასაც, შენიშვნასაც და შეძლების დაგვარად შემიძლიათ ვარ შემიძლია ამას ვითვალისწინებ. თუმცა არიან ჩემ სირგულივაც ადამიანები, რომელსაც რაღაცნაირი აგრესია ძალიან ცუდად, ღერს ალბათ რა ვიხმარო, რაღაცაი პროტესტი უჩნდებათ თითქოს უფროსი თაობის მიმართ, აღიზიანებთ ის შენიშვნები, ის მითითებები, რასაც ისინი აძლევენ და რაღაც ასაკს რომ მიაღწევენ, თვლიან რომ უკვე ისინი შემდგარი პიროვნებები არიან და უკვე არავის რჩევა აღარ უნდა გაითვალისწინონ, მათ აქვს საკუთარი შეხედულებები, საკუთარი აზრები და რაღაში აინტერესებთ, რას იფიქრებს სხვა. ესეც არის, თუმცა მე პირადად არა, ყოველთვის ძალიან დიდი სიამოვნებით ვიღებ ხოლმე რჩევებს. ლამაზო ადამიანებო, მშობელი ალბათ თვითონ მაგალითს უნდა აძლევდეს თავის ცხოვრების შილს, აი ხა შენ წამოჭერე ეს რაღაც ურთიერთობის მომენტი და ალბათ შვილად მეკუთვნი ესე ვქვათ. ხო და აი მე თუ უბრალოდ მაგალითს მოვიყვან დასაფიქრებლად, მოდი აბა ვნახოთ. ჩემი შვილი 29 წლის ხდება ახლა 28-ში და აწე აგერ ბაბუო კაცი ვარ, შვილი ვარ, ყავს ხო? მე დღემდე არ მინახავს და აღმერთმა არც მომასწროს და არც მიფიქრია და არც მიკითხავს ინისთვის, ეწევა ან მოუწევა. უბრალოდ იყო ერთი შემთხვევა, ერთი რამოდენიმე წლის წინ, უბრალოდ მანქანა მათხოვა თავისი რო რაღაც უნდა შემეკეთებინა და აღმოაჩინეს სიგარეტი. და ელდასავით მეც აიცი რა და ისე უთხარი შენია მეთქი ესა და ხო მეთქი არ დაომალავს მორჩა იქ იმის მერე ისევ ისე გრძელდება მე არ ვიცი არც ვკითხულობ უბრალოდ მითხრა რომ мама იცი რა ესე რა მოდი გავსინჯე და არ არის რა მაგაში არაფერი კარგი მადლობა ღმერთს რომ მაგრამ მე აქ კიდე მეორე იმას ამოვჭრდი თემას რომ ურთიერთობა აი ჩვენი ურთიერთობა მე და ჩემი შვილის არის ძალიან მეგობრული ესე ვთქვა რა მე არ უგზავნავ მაგას ახლა რა უნდა უგზავნო ისედაც ესმის რაღაც ამ აი ამ სიტუაციაში რაღაცა ესტრადაზეა გამოსული ხა ბევრს არ ვილაპარაკებ ალბათ ყველა мама რა ვიცი ხო არიან ახლა მამები რაღაცა თენგიზ კეკელიძეს მინდა გაუბედე ერთი რაღაცა ცხონებულს მაგრამ
Albat რაღაც აი ამ მეგობრობაში, ალბათ აი ამ რაღაც ურთიერთობაში, ალბათ სითფოში, სიყვარულში. მოდი, წამო ერთად შვილო რა. რაც მეც იქნები შენ შვილთან ერთად, შვილიშვილთან, იმასაც მიიღებ. რაც უფრო შენ უბრალოდ ხა შეიძლება აი გირები გეკიდოს ისერზე და რაღაცა, მაგრამ სიგარეტაც მოგიწევს და ცხრა უღელი ხარკამეში ვერ გააჩერეთ. ანუ აკრძალვა ვერად ვარყოფით ეს პრივატი. ურთიერთობის აი ეს პატივის თემაში რაც დარჩა კიდევ და ცეთ ამას პატივი. ერეკლე ეს არის ავტორიტეტი. ეს არის მამის ავტორიტეტი. ავტორიტეტი არაფერი არ მიგულისხმე კუნთებს მარტო ავტორიტეტი. პედაგოგის უფროსის და საერთოდ ზოგადად ადამიანების მიმართ ვისაც პატივს ცემდა მიგაჩნია რომ ის პატივისცემის გარსეს გარეთ მოხდა. ამიტომ მაინც მე მგონია რომ წყალი, ზეთი, ნავთი, რძე ერთხელ მოვიყვანე ეს მაგალითი და ესენი რამდენიც არ უნდა ურიო ერთმანეთში არ შერევა. სათითაოდ ყველა კარგია, მაგრამ როცა ეს ერთ კონსტრუქციაში ის მოსახმარად არ ვარგა, არც ზეთ არ ვარგა, არც ყლათ არ ვარგა, არც ზეთათ არ ვარგა, არც ნავთა არაფათ არ ვარგა. მე სულ ფიქრობ, ფრაქციება დაყობას კი რო ცალკე გამოყოთა, ცალ-ცალკე ძე, ცალ-ცე ეს მიქსტი, ანუ შერევა მრავალთავებიან ოჯახებში რო იყო. აი ჩვენო ბებია ჩემის დედა, ბებია ჩემი, ჩემი მშობლები, მე, ჩემი სკოლის მეგობრებთან რო მივიდოდი, იგივე ერთად მაცხოვრებლები, ზედმე სიტყვას ვარ აკატრებდნენ. ეხლა რა, ეხლა აი ამ დათითო კაცების საშრების წინაშე ვინ მოხდეს ანბანის ხმოვანი ასოსრული ვინ იკისროს რომ ანბანი გაერთიანოს, ვინ წავიდა სინაპლანზე? ყველა ერთად და მე მგონი ჩვენი თაობის საზრუნავია, მე გულისხმობ აი ჩემი ერეკლეს თქვენი თაობის საზრუნავი ალბათ ისევი მომავალზე ფიქრია და არა ერთმანეთის რაღაცა საქმეების ქეკვაში. მე მაინც ვფიქრობ რომ ეს ყველაფერი ძალიან დროებითია, მაინც მომავალი და გენეტიკა ისეთია რომ ის აუცილებლად ქართულად აფეთქდება თავის დროს. უბრალოდ სოციუმი აი დღეს რომ გადავხედოთ ხო, დედა მუშაობს, мама სარჩოს დაეძებს და თუ მუშაობს ხომ ძალიან კარგი და ორივე გათანგული დაღლილი მოდიან და შვება არის რომელიღაცა ესეთი სერიალი სახში სიგარეტის მოწევა რომ დავისვენო რა და შვილზე ზრუნვა გამოიხატება მხოლოდ ერთ რამეში რომ საჭმელი ქონდეს, ასმელი და ჩასაცმელი და ნუ ან პედაგოგთან წაიყვანოს და იმის ფული იშოვოს მშობელმა რომ გადაიხადოს. მაგრამ მე მახსოვს როდესაც ყველაზე ბედნიერი წუთები იყო ის როცა მამასთან ან დედასთან ერთად მიდიხარ სტუმრად, ან მიდიხარ თეატრში, ან მიდიხარ კინოში, ან მიდიხარ არ ვიცი სადმე რა, მასთან ერთად ატარებ რაღაც გარკვეულ დროს და ჩვენი ქართული საზოგადოება ამაყობდა და რითაც მე ახალს არაფერს არ ვიტყვი რომ აი თუნდაც ის უცხოელები რომ ჩვენ ესე ყოველთვის მოგწონდა რაღაცა გვაკდა რაღაცას ვეძებდით რაღაცა იქ ის იყო ესე იყო ჩვენი თაობისას ხო, კი ბატონო თქვენ თაობას არ აქვს ამის პრობლემა ხო. აი ამით იყვნენ ართოვანებული ფსიქოლოგი ჩვენ თაობას და რაღაცა ესეთი მექანიზმები და ესეთი ექიმები არ სჭირდებოდა, იმიტომ რომ მეგობრობა, ოჯახი, დედა, мама, ეს ისეთი შეკავშირება ხდებოდა რომ ეს შველოდა ამბავს ეს მის ეს დათითოთ კაცრეობა, ეს სოციალურმა ფონმა ამ გაჭირვება ამ მოიტანა ლადო რასიზა ისე ბუნებაში ვეძებოთ ჩვენ ბუნებაში, ჩვენ ქართულ ბუნებაში რომ რაც კარგი ქონდა, წამოვწიოთ წინ. წამოვწიოთ სკოლაში, წამოვწიოთ ეხა მანდატური რომ მოვა და რა ქვია იმას იქ დააკაკუნე, იქით ეხა პავლე კამაროზოვის მეტი რამე ნახე. ზომიერად, სუც მაგაშიც ვერაფერს ვერ ხედავ, ზომიერების ფარგლებში რა, გულისხმობ რომ აი ჯიბეში დანა და ზად იყო ჩემ დროს დანა. რაღაც ხო დანა რაღაცა სიცხვილი თემა. ვიჩხუბია კიდევაც. კი არა, შევრიგებულარ და დღემდე ჩხუბის მეგობრები უფრო მეტი მყავს ვიდრე ისე რა რო ხარ, მაგრამ მე პური გუჭამი ერთად ხო? ეხლა ამოიღებს და პირდაპირ შუბში გლიჯავს რამე რო იყოს. იმის არ იყოს ერთი ხალხურობაში გადავიყვან. ახალგაზრდა ვიყავიო და დიდების მეშინო და დიდი ვიყავს და პატარების მეშინიაო ეხლა. ესე იგი და დაიყო რაღაცა. პირიქით უნდა იყოს გესმის? მორიდება ლადო. დიდი მადლობა. დრო შემოგვადნა, მე დასასრულისკენ მიმყავ შემი გადაცემა. დიდი მადლობა მინდა გითხრათ ჩემ ძვირფასო სტუმრებო, ასეთი ნაყოფიერი ერთი საათისათვის აკადემიური
შეთავაზებებისათვის მოგზალებული, აი იმ გაზონთან, პოლიტიკურ გაზონთან ახლოს მივედით, მაგრამ არ გადავედით და ძალიან კარგია და მისასალმებელია, იმიტომ რომ პრობლემას პოლიტიკური ერფელი არ ჭირს. პრობლემა ჩვენ თავში უნდა ვეძებო და პოლიტიკასაც ადამიანი ქნის სალმის მიწებიდან და მიწებიდან დაწყებული მზესთან შეხამები და გარემო სამყაროში ქცევით. და მშობლებო, მიუხედავად იმისა, ბევრი გაჭირვება გაქვს გადატანილი და კიდე რამდენი გაჭირვება და განსაცდელი გველოდება შეიძლება ამას მოვერევით მხოლოდ იმ იმედით, რომ ისე შთამომავალს გავზდით, რომელიც დაგვიფასებს ჩვენს მოგზალებულ ღვაწლს, ნაღვაც და იმ მაწონს, რომელსაც ჩვენ მათ დაუტოვებთ, სარგებლის პრინციპით მოიხმარეთ. კეთილი მომავალი შეხვედრების იმედით. Უკაცრავად, მარჯობათ. კენტი მინდა 8 ნომერი. არ გააქვთ? ორადო? არა, ჩქსოთა წესო. მარსო? არა, რატომ უნდა დაგაჯარიო? Başpaşa ne çen sarılıyor. Meri an şeyleba, meri medamacarı. Kardeş kavutan ne kadar da bacarı mı? Ha diye kavutuleba. Ay. Diye kavutulu. Artık ne kalmış madluba. Kendi minde arvana meri. Kato. Tek sana teyze spor zalıyım. Kutro. Kardeş spor zalıyım. Rogor. იქ დგას ბიჭო, ვერ მოდის. რაღაცაზე ლაპარაკობს. არ ვარ. არ ხო და იმას უნდა მიუტანო. მერე ვიცი შენ ის უნდა. აი აქ არის. ვერ მოცეთ, ბედა. კარგი ძალიან. კენტი მინდა 8 ნომერი. მადლობა. Takşan dedi şu an. Ay ne razı olmasa bana ilgi. Ben rastası çıkıyor. İlk hafta. Eğer o durma atıyor. Çöksüme dedi. Bir tip kaz. Çöksüme dedi. Her şey. Ay bu arada iyi. Sen zaliyen. Ağır git. Ağır git. Ağır git. Ağır git. Argit. Harjo, çok asrat. Nurci X style minda. Kimga moksa? Me. Ay, vida çem, gasta ma. Ara. ანუ სხვა გავარჩერო და ის მოვიდეს რომ იყიდოს ჩემ ნაცვლად? აა, კარგი.